რა უნდა გაგეკეთებინათ და ივნისიდან მოყოლებული დღემდე ზაფხულში მხართოზე ზოკი არ უნდა წამოწოლილიყავით, ეს თქვენი ქვეყანა არ არის მარტო, ეს ამ ქვეყნის მოქალაქეების ქვეყანაა და ვალდებულება გაქვთ მათ წინაშე. უნდა გევლოთ ოჯახ-ოჯახ და უნდა აგეხსნათ, რომ რას ნიშნავს მაჟორიტარული არჩევნები საქართველოსთვის და მისი თითოეული ოჯახისთვის. ოპოზიციამ არ რეაქტიურა, თქვენ ამას ფიქრობთ? რა თქმა უნდა, ოპოზიციამ არ გამოიჩინა შესაბამისი გონიერება და არ გამოიჩინა შესაბამისი პასუხისმგებლობა. სამაგიეროდ ეხლა ვეუბნები, იმიტომ რომ გადამწყვეტი მომენტია საქართველოს მოქალაქეებს. მაჟორიტარული არჩევნები არის თითოეული თქვენგანის ჯიბეში ჩაყოფილი ხელი. მაჟორიტარების უმრავლესობა არიან კრიმინალები, სისხლის სამართლის დამნაშავეები, რომლებიც პირდაპირ არიან შეკრულები და გარიგებულები ხელისუფლებასთან, ნებისმიერ ხელისუფლებასთან. მათი ნებისმიერი პულტზე თითის დაჭერა არის გარიგება, რომლის შედეგადაც ისინი იღებენ უკანონო ტენდერებს, იღებენ მილიონებს, მათ შორის მილიონებს ბიუჯეტიდან, რომელიც თქვენი გაჭირვებული ოჯახებიდან გროვდება საქართველოს ბიუჯეტში. ამიტომ ერთად ყველამ უნდა დავამართოთ მაჟორიტარული სისტემა, რომელიც არის სარკომა საქართველოს პოლიტიკურ სხეულზე. ის, რასაც ახლა ვამბობ მე, ეს არ იყო ჩემი ვალდებულება როგორც პოლიტიკური ექსპერტის, ეს იყო პოლიტიკური პარტიების, ოპოზიციის ვალდებულება. დაევლოთ თითოეული ოჯახი და ახლა ასე სათითაოდ და კინკილად კი არ უნდა აგროვებდნენ ადამიანებს პარლამენტის წინ. ახლა მთელი საქართველო თავისი ნებით უნდა იდგეს ფეხზე და უნდა ხვდებოდეს რა გაუკეთა დღევანდელმა ხელისუფლებამ. იმიტომ რომ საზოგადოებამ არ იცის რის წინაშე აღმოჩნდა, რა საფრთხის წინაშე აღმოჩნდა დღეს. კიდევ ლევანის აზრიც მინდა მოვისმინო. ლევან, თქვენი შეფასება როგორია ამ მოვლენის? რა სახელს დაარქმევთ იმას, რაც მოხდა? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მე მგონია